მოცემული გვაქვს ესეთი გრაფიკი y so = 15 შეფარდებული x-თან, მაგრამ ამჯერად მინდა ვიპოვო ფართობი არა ამ გრაფიკსა და x ღერძს შორის რაღაც ინტერვალზე, არამედ ამ გრაფიკსა და y ღერძს შორის რაღაც ინტერვალზე, ხო? ანუ, kernelzot ინტერვალი მოცემული არის y = 1-დან y = 3-ის ხარის ხათ 3-ამდე და ესა გრაფიკი და მინდა მე ამ ფართობის პოვნა. ახლა ცოტა უცნაურად შეიძლება გამოიყურება, მაგრამ შეინარჩუნოსობრივად ძალიან დიდი განსხვავება არ არის. შემოკლულეში თუ დაუკვირდებით, უბრალოდ დავდგეთ და ორივე მხარე ახ გაاومროთ x-ზე. მაშინ ექნება x, xy უბრალოდ ოდრის 15-ს და შემდეგ გავყოთ ორივე მხარე y-სან. მაშინ მოიქნება x = 15 შეფარდებული y-დან და ახლა პრაქტიკულად x გვაქვს ჩვენ გადმოცემული y-ის ფუნქციის სახით. ააだから რომ წარმოვიდგინოთ აი აქ დააცო პატარა მარკ კუთხედი რომ ავიღო და ამ მარკ კუთხედის ფართობი რომ დავთვალო აი ამ მარკ კუთხედის ფართობი მე რომ ამდენო მარკ კუთხედი ავიღო თქვათ იგივე y იგივე ზომის ცვლება რომ მივცადა აქtau თვალეს მარკ კუთხედი, მერე კიდევ მომდინარე მარკ კუთხედი ავიღოთ, დაავთვალო ისე-wise. ახლა ხვდებით ხო, ზუსტად იგივე არის შინი არსობრივი და აი ამ მარკ კუთხედების ფართობების დათვლა რაც იყო, აი ასე როცა ვაკეთებდით მარკ კუთხედებს, ხო? პრინციპი ზუსტად იგივე არის. უბრალოდ განსხვავება რა იქნება? განსხვავება იქნება ის რომ ავიღებთ dy, ანუ ძალიან მცირე ცვლილება გვექნება y-ში და x-ი გვექნება მოცემული როგორც y-ის ფუნქცია, ხო? 15 განყოფილი y-ზე. და ანუ ყველაფერი დანარჩენი იგივე არის. ანუ რომ დავწეროთ ინტეგრალი, ეს ინტეგრალი იქნება y-დან იხარეს ხართ 3-მდე ფუნქცია არის 15 შეფარდებული y-დან dy და უბრალოდ უნდა ვიპოვოთ ამის მინიმურობა რა არის ხო? ესე იგი ეს იქნება 15 ln აბსოლუტური მინიმურობა y-ის და უნდა ჩავსვათ y-დან იხარეს ხართ 3-მდე. და გამოგეკეთოთ მოდი ჩასმა. იხარეს ხართ 3-ს რომ ჩავსვამთ ექნება 15 გამრავლებული ln абсолютная точноობა я хочу расхать 3-ის და მას მინუს 15 გამრავლებული ln дробოდ j, ხო? ეხლა აქ s პირდაპირ तौरული იქნება 3-ის s პირდაპირ ტოლი იქნება 1-ის და ნუ რა შეგვიძლია ვთქვა, რომ 45 - 15 ან შეგვიძლია ვთქვა, რომ 15 ჯერ 3-ის მინუს 1 არის. და საბოლოო ჯამში მივიღებთ რომ პასუხი არის 30.